Mestiaši ordgani akcija, ki drobi četkda mosakloba, mestia Ჯალჰესის კუთვნილ სპეს ტექნიკას ჰესის ტერიტორიაზე შესვლის საშუალება იმ პირობით მისცა, რომ მანქანები ადგილზე მასალას დატოვებდნენ და პერსონალს გამოიყვანდნენ. Აქციის მონაწილეების სამშობლოს შეჩერებას ითხოვენ ასევე დამოუკიდებელი ექსპერტების დასკონსულტებიან იმის შესახებ, თუ რა გავლენა შეიძლება იქონიოს გარემოზე ჰესის მშენებლობამ. Მოსახლეობამ გზის გახსნის და აქციის შეწყვეტის გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილესთან კახაბერ საბანაძესთან შეხვედრის შემდეგ მიიღო. Მესტიაში სეტის მოედანზე ადგილობრივებმა გზის მთავარი მაგისტრალი 31 მარტს გადაკეტეს. Სანამ არ შედგება გეოლოგიური დასკვნა ჩვენსა და კომპანიას შორის კონსოლიდირებული ჩამოყალიბებული აზრი, შეთანხმებითი აზრი, სანამ არ შედგება, მანამდე შეწყდება სამუშაო პროცესი. სამუშაოების გაგრძელების მიმართულებით, რა თქმა უნდა, ერთად მიიღებენ კომპანია და მოსახლეობა გადაწყვეტილებას, თუმცა სამუშაოები აუცილებლად გაგრძელდება. მაქსიმალურად გათვალისწინებული იქნება მოსახლეობის ინტერესი, ასევე დაცული იქნება ინვესტორის ინტერესი და რაც თავარია, დაცული იქნება სახელმწიფოს ინტერესი. შედეგი დადგება კონსენსუსის საფუძველზე.